საქართველოს პარლამენტში ბოლნისის, თმანისის, თეთრიწყაროსა და წალკის მაჟორიტარი გოგი მეშველიანი ბოლნისის კულტურის ცენტრის და ადგილობრივი თვითმართველობის მიერ ორგანიზებულ ქართული ენის შემსწავლელ კურს დაესწრო სოფელ დარბაზში. Აღსანიშნავია, რომ მიმდინარე წლის მარტიდან სწორედ ბოლნისის, თმანისის, თეთრიწყაროსა და წალკის მაჟორიტარი დეპუტატის გოგი მეშველიანის ინიციატივითა და ბოლნისის მუნიციპალიტეტის მერიისა და კულტურის ცენტრის ჩართულობით ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენელი ახალგაზრდებისთვის ქართული ენის შემსწავლელი კურსები დაიწყო. 16-დან 30 წლამდე ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებს აქვთ შესაძლებლობა ისწავლონ სახელმწიფო ენა. Სწავლება ნახიდურის, ტალავერის, ქვემო ბოლნისისა და დარბაზის ახალგაზრდულ სათემო ცენტრებში ხორციელდება. Მიხედვით იმისა, რომ ბევრ აზერბაიჯანულ სკოლაში ისწავლება ქართული ენა, ბევრში არსებობს ქართული სექტორები, თვითონ უნდა ჩავთვალოთ, რომ ესეთი კურსები შეგვეთავაზებინ პირველში ჩვენი ახალგაზრდებისთვის, იმდენად რამდენადაც ჯერ კიდევ გვაქვს კომუნიკაციის პრობლემა. გვაჩნია, რომ ამ კურსების იდეა და შინაარსი სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ ჩვენს თანამოქალაქეებს ჰქონდეთ სახელმწიფო ენის შესწავლის საშუალება, რათა ისინი სრულყოფილად ჩაერთონ ჩვენი საერთო სამშობლოს აღშენებლის საქმეში. Ძალიან კარგი პროექტია, ვისაც უნდა რომ შეესწავლოს ქართული ენა, რადგან ჩვენ ვართ საქართველოს მოქალაქეები და უნდა ვიცოდეთ ქართული ენა. Მე პირადად ეს ცოდნა გამომდგება მომავალში და ძალიან დიდი მადლობა ამ პროექტისთვის.